თბილისის პარლამენტის შენობასთან 1999 წლის 9 აპრილის მოვლენების ორი მონაწილე შიმშილობს. მათი განცხადებით ამ ადგილას ტრაგედია დატრიალდა და ხვალ სექსუალური უმცირესობის უფლებების დამცველებს აქციის ჩადარების საშუალებას არ მისცემენ. შიმშილები ამბობენ, რომ მათ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია შეუერთდება და ერთობლივად გააპროტესტებენ ხვალინდელ აქციას. აქ დაღუპული ადამიანები, რომლებიც შეეწირნენ საქართველოს თავისუფლებას, სულ სხვა იდეალებს და სულ სხვა საქმეს და არა იმ ადამიანების იდეალს, რომელიც იმათ გააჩნია. მე იმათ საწინააღმდეგო არ ამაკ, მაგრამ ეს ხალხი ამისთვის არ დაღუპულა. მერე თქვენ იცით ალბათ, რომ არსებობს კანონში სიწმინდე შეურაცხყოფა. ჩვენ აქცია კონცერტ აღარ ვაკეთებთ იმის და გამო, რომ სამწუხარო ფაქტი მოხდა ავღანეთში, გარდაიცვალნენ ჩვენი ბიჭები, სამი ადამიანი, რომლებიც ქაშუეთში არიან დაცვენებულები პარაკლის სიხდიდან და ჩვენ უბრალოდ მორალური უფლება არ გაგვაჩნია იმისა, რომ აქ კონცერტი და სიმღერები დავიწყოთ. ეს არის ჩვენი ღირსების საკითხი, ამიტომ ჩვენ აქცია კონცერტს აღარ ვაკეთებთ, მაგრამ სვლელობა ჩვეულებრივ რეჟიმში გაგრძელდება 11 საათზე, დაიწყება ფილარმონიიდან თავისუფლების მოედნისკენ.